გურჯაანში კი ადგილობრივი ხელისუფლების და საჯარო რეესტრის წარმომადგენლების მიერ მიწებისა და საცხოვრებელი სახლების დასაკუთრების პირობით მოსახლეობის პირადობის მოწმობების მონაცემების ჩაწერა მიმდინარეობს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ წლების განმავლობაში გაუფორმებელ და დაურეგისტრირებელ საცხოვრებელ სახლებზე საკუთრების დამადასტურებელ მოწმობებს დაპირდნენ. თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ ისინი მხოლოდ მფლობელი საბუთს მიიღებენ. კერძო საკუთრების მიწებისა და სახლების შეღავათიანი გაფორმების აქცია ხელისუფლების ინიციატივით ერთი თვის წინ დაიწყო. როცა გაგეხარ. როცა საჭირო ვიქნება. უნდა ყოფილიყო ბინების შეღავათიან ფასებში, ან შეიძლება უფასოთაც გაფორმება, დასაკუთრება და ამდენად ყველამ რა თქმა უნდა ეცადა რომ თავისი ბინები დაესაკუთრებინა მიწის ნაკვეთი იყო თუ ბინები იყო და ამიტომ ყველა თავისი პირადობის მოწმობით მივიდა და მიიტანეს ეს პირადობის მოწმობები. მე არ ვიცი იმათ რაში გამოიყენეს და რაში სჭირდებოდათ, მაგრამ ცხადი ის არის რომ რაც იყო ნათქვამი ეს ისე არ ხდებოდა. ფაქტიურად ბინებს კი არ აფორმებდნენ და უსაკუთრებდნენ მფლობელებს, უბრალოდ სტატუსი ეძლეოდათ მფლობელის. ისიც ჯერ არა პასუხს თბილისიდან მივიღებთო და ეს იქნება ალბათ 1 ოქტომბრის შემდეგ. ასეთი იყო მათი პასუხი. როცა მივიდნენ ეს პირადობის მოწმობა, ამოიღეს იქიდან მონაცემები და დამიბრუნეს და მითხრეს, რომ პასუხი იქნება არჩევნების შემდეგო და შევეკითხე რა არის ეს, რის მფლობელი ვიქნები თუ მემკვიდრება თუ მესაკუთრე ვიქნები თუ ვინ ვიქნები და არაფერი გარდა იმისა, რომ შენ მფლობელი იქნები შენი ბინისო.